აფეთრებაზე სტაფონის ფეროშენ ნადნობთა ქარხანაში აფეთრების შედეგად დაშავებულია ერთი ადამიანი ნურზარ ფუტკარაძე. ქარხნის უსაფრთხოების სამსახურის უფროსი მომხდარის კონკრეტულ მიზეზებს ვერ ასახელებს. ცნობილია მხოლოდ ის, რომ დაზარალებულის მკურნალობის ხარჯებს სახელმწიფო დაფარავს. ის უკვე დაწერეს საავადმყოფოდან და მკურნალობას სახლში აგრძელებს. მოხდა ამოფრქვევა, რომელმაც ამ შეფემმა მიაღწია ამწის მემანქანებით. და ამწის მემანქანები მიიღო მსუბუქი დამწვრობა. პაციენტი შემოვალილი იქნა დილის დაახლოებით 6 ნახევარზე. გასინჯული იქნა მორიგე ექიმის მიერ. დაესვა დიაგნოზი სხეულის მრავლობითი წერტილოვანი დამწვრობები. შემდეგ ნანახი იქნა დამწვრობის კომბუსტიოლოგის მიერ. რომელმაც გაუწია პირველი დახმარება